უსჯულომ მტერმა კარგად იცოდა, რომ ქართველი ერის გასანადგურებლად აუცილებელი იყო ქრისტიანობის აღმოფხვრა. როცა ცნიერებით და მოტყუებით ვერაფერს გახდა, მან ძალადობას მიმართა. შენი სიტყვის სიცოცხლისთვის ქიხაძირში კიდევ დგავა, შენი ჭერის სიმაღლისთვის მარადილში ბრანდავ ავარს, შენი ჯულის საჯილდავ ცხალთას ვრეკავ ზარებს მთავარს. კეცის აუცილებლად, როდესაც გააკეთებდნენ ჯვარს, გავუკეთებდნენ ძირში. ჭარს როდესაც დააკრავდნენ ჯვარს, გავუკეთებდნენ. წინდას ქსოვდნენ თუ ხელთათვანებს, ჯვრის ორნამენტებს ამოქარგავდნენ. ქართველ დედებს ეს საიდუმლო ამბანი სოფლიდან სოფელში დაჰქონდათ. ადუღებულ წყალში ხარშავდნენ, გამდნარ ტყვიას პირში ასხამდნენ, ანთებულ კირში აგდებდნენ. ფილმი, რომელიც დღეს გვინდა თქვენ წარმოგიდგინოთ, ეს გადავიღეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც დაგვეფინანსა იქ ადგილობრივი ქალბატონი იმზადება, დოდო მილორავა, და შემდეგ სხვა ემიგრანტები, ანუ ჯგუფი დაგვეხმარნენ და მათი შემწეობით და უფლისწულობით ჩავედით და გადავიდეთ მათზე ფილმი. და რატო გვინდა, იცით, რომ წარმოგიდგინოთ ეს ფილმი? აქ აჭარა და ლაზეთი გვაქვს წარმოდგენილი, რომელიც ძალიან საინტერესო სიუჟეტებია, თუმცა უფრო მეტია დაფარული, ვიდრე ჩვენ შევძელით, რომ გაგვეკეთებინათ. გენერალი ჯონ მალხაზ შანიკაშვილი იყო შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების მეთაურთა განაზიერებული. არ შემიძლია, რომ ცრემლები შევიკავო. ზოგადად, როდესაც უცხოელი ჩადის რომელიმე ქვეყანაში სამუშაო შრომის იმედით, ის ჩადის იქ მონური ფსიქოლოგიით, ანუ თანახმა ნებისმიერ სამსახურზე, თუნდაც გამოიმუშაოს საარსებო მინიმუმი. ეს ემიგრანტის პირველი ეტაპია. მუშაობები სამი დალაგებაზე მუშაობით, მოხუცებული დედა, მამა, სხვა პროგრამები შემოყვებენ და რომელდროულადაც შენი მერია. მას შემდეგ, რაც დააგროვებს ელემენტარულ თანაზოს, ემიგრანტი გადადის მეორე ეტაპზე. გულის სული ეკავა, მაგრამ გონებრივ საჭიროა ოჯახს შეჭირდება, ბავშვებს შეჭირდება. მაგრამ ოჯახს რჩების მიზნით არ ესე ვიჭირებს სხვაზე. აქ ჩინეში მათში მათი ხოლოს უწყება აღეშენებულა. ჩემო საყვარელო, მე დავამატებდი მხოლოდ და მხოლოდ ერთ რაღაცას, რომ გამიჯერეთ ჩემი ძალიან ახლობლები, არიან ცოლქმარი ამერიკაში ქართველები. 6 წლის ასაკში გაუშვით აბსოლუტურად ქართველი გოგონა ამერიკაში. დღეს ეს ბავშვი არის 13 წლის და ქართულად ვეღარ ლაპარაკობს. საუბარი არ არის იმაზე, რომ ამ ოჯახს ჰყავს 7 წლის ვაჟკაცი, რომელიც აბსოლუტურად ვეღარ ლაპარაკობს ქართულად. ჩვენი პრობლემა ესა და ეს ფილმიც იმისთვის შეიქმნა, რომ ჩვენ ავიღოთ. რაოდენ დიდი ტკივილია საქართველოსთან გადახვეცა და იცხოვრება. ადამიანი ქიზინის და მხინჯის სიყვარული. იქ რო ჩადება ყველაფერი გიმოს. ის უწეს რიგობაც კი გიმოს. ის რაღაცებს ის ისიტა და ის რაღაცა ხატა. დედა შეიძლება სამომძელი არ არის. არ ნახავთ დედები, არ ნახავთ ოჯახის წევრები წლების განმავლობაში. ხდება საშინელი გამოცხობა. 13 წელზე მეტი არ მინახია ბავშვი. სიხარული კიდე ის არის მომავლის იმედი. არე ზასავრე გადაშენი ხმაიც კრიალებსაცა.
ჩქარა დედა ჩქარა და როგორი მაგლე საკუთრო სიკლაუსული გადაიდეს ამერიკის ეს ცხოვრების ჭაობი რომელიც გიფერს ერთ წელს მეორე მოკვლადა აი ნაბუქოდონოსმა გადაასახლა ებრაელები და თავიანთი ენა, თავიანთი ჯური შეინარჩუნეს დღემდე. სომხებს ემიგრაცია ყავთ ძალიან დიდი მთელს მსოფლიოში. თავიანთ ენასაც ინარჩუნებენ, თავიანთ ტრადიციებსაც. სულ დაკვირებული ვარ ერთ რაღაცას, რომ ქართული რომ მიდის ემიგრაციაში ერთი თაობა ჰაჰა ქართველებს. ერთი თაობის მერე ქართული უკვე ქართ ენას აღარ იცის და აი უკვე სხვა ტრადიციებზე აღზრდილი ადამიანი არის. აი რაღაც განსაკუთრებული არის სწორედ ამაში, რომ ქართველმა უნდა იხაროს საქართველოში. დედაღთიშობის ალბათ ესეთი კურთხევა არის, რომ ქართველმა უნდა ფესვი გაიდგა საქართველოში. სხვაგან ყველგან უბედური არის და დარწმუნებული ვარ ალბათ თქვენც ეს იფიქრეთ, რომ ეს ფილმი არის სწორედ ამის მოწმე, რომ ქართველი საქართველოს გარდა ყველგან უბედური არის. რავი ღმერთმა ინებოს, რომ ღთიშობის მთებ ქვეშ გავერთიანებულიყავით მთელი საქართველო. მე მაგალითად ძალიან მომეწონა ცრევლების ტირილის მიდო და შემცხო, მაგრამ ცრევლები კი წამომივიდა. მადლობა ფილმის შექმნელებს, აი ამ ძვირფასი ფილმისათვის. ხსენების დღეს დედა ეკლესიას უთმობენობას აღნიშნავს. არა მარტო ის, მეც თქვენი ჩემი ყურადღებით იქნება გადმოწმული დღესკენ. დაიხარეთ საქართველო. ვაკმეს პერიოდში მინდა რომ ჩვენ კონდეს ჩვენი საფუძველი მინდა. დასახარებლად და ვიზაიზა არის ყველა ფენ დედა წაყარყავდა. ჩვენ საერთოდ რომ არ ჩაგოვიდეთ მიწაში ვერ მომისვენებ, ხო ისე მომ დამართლავენ. საცა თვითეული ყველასათვის არ ფიქრობს და ყველა თვითეულისათვის. შენთვისო. მე ჩემთვისო. ძმებმა ერთმანეთს უთხარით. შენ იქით წახვალ და მე აქეთ. ვინიცის, როდის ხარ შევხვდებით ერთმანეთს, რომ კიდევ ძმური ერთიანი განუყოფელი ქართული გამარჯობა მითხრა შენ მე და მე შენ ჩემო დაკარგულო ძმაო თუდაო ნიუ-იორკში საერთოდ ამერიკაში 100,000 ქართველი ცხოვრობს. ეგ ამ 100,000 ქართველ შვილები რო ებადებათ იმას ფაქტიურად ეს არ მინდა რომ იყოს დაკარგული თაობა და საკმაოდ ბევრი საყვედურიც მივიღეთ იმაზე რომ ძალიან ტკივილიანი იყო ფილმი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საჭიროა ისევ მათი კეთილდღეობისთვის. ჩვენი ერის კეთილდღეობისთვის, თითოეულ ჩვენთაგანის კეთილდღეობისთვის. უღრმესი მადლობა ღმერთმა სიკეთემოთ, დაგოცოთ და გაგახაროთ დედა ღვთისმშობელ. ბარავდეთ ერთ დიდი მადლობა დევანდელისთვის. ცენტრალურ ყველაფერს განიცდი სიხარულზე
სამუზე მეტი თუ შეიძლება რაღაცას ეწოდოს და მეტი ეწოდოს და კაი Я так звали в полицию.